ამოჩუბათ, ეს არის Sony Vegas-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 2. ამ ვიდეოში ახსენ ცოტა სტრაფ მონტაჟს, ისე ვთქვათ, action based ვიდეოსთვის. დღესთვის ავაწყობ anime music videos ამოვოს. AMV. ნუ ეს ვიდეო და სიმღერა ჩავაგდე აქ. აი, ნებისმიერ anime შეგიძლია გამოვიღოთ ნებისმიერ ვიდეო და რა თქმა უნდა, თქვენი არჩევნით ნებისმიერ სიმღერა. Да, მე როგორ მიყვარს დაწყობა, ну, პირველ რიგში სიმღერას აქ ვაგდებ. Бусмен. Да, ვარჩევ კადრებს, რა უხდება კონკრეტულ სიმღერის მონაკვეთში. Ну, ამ ვიდეოს გავასწრაფებ და კონკრეტულ მომენტებში გავანელებ, სადაც ახსნით თითოეულ მომენტს, რას ვაკეთებ და რა შეიძლება ამ ვიდეოდან გამოიტანოთ. თქვენთვის რომ აწყოთ მე რამე კაი ვიდეო. აქ დაახლოებით ხვდები რაც უნდა გავაკეთო, თავიდან ნელა შედის მუსიკა, ანუ განელებულ კადრს ჩავაგდებ, განელებულს როგორ? ჩაოლებრივ კადრს ჩავაგდებ თავიდან. Როგორც ხედავთ პატარა ასია, სადაც გავიდეთ კადრს. კიდევ ერთი ბასი. შევარდნის ხმა არწივის და აქ მაგალითად დავამატებ ვიდეო ტრეკს. მე განახებთ ახლა პატარა ტრეკს ახალს. რა თქმა უნდა, შევინახოთ პროექტი. თითოეულ ბასზე ხა ისე გავაკეთებ, რომ კადრი შეიცვალოს, თუ ცოტა კარგად გადაჟდეს სიმღერაზე. ახსნე, ანუ პატარა ამ ბასებზე თუ რაღაც კულმინაციური მომენტისთვის კადრები არ ყოფნით, შეიძლება უბრალოდ ამოჭერთ პატარა კადრები, რაც ჩაბნელებას გამოიწვევს. როგორც ხედავთ, დაბლა
ამ მომენტებში ცოტა სხვა ნაერთარი სიმღერა და მაგის მიხედვით ვჭრი ბასებზე. კიდევ ერთი არ ამიხსნა წინაზე, თუ დაუჭერთ კონტროლს და ესე გვერდში წავალებთ და გაწევთ, განელდება კადრი, თუ პირიქით მიწევთ, გასწრაფდება. აა ცოტა ძნელია აქედან. შეგვიძლია უკვე ეფექტი დავამატოთ. რაც სხვანაირი ბასი მიდის. აქ თვითონ სამი თვლა. უფრო 4. ერთ შეგძლიათ ადგილები მონიშნოთ ჩართულზე. გამართულზე რა თქმა უნდა. ამ ვერსიაში შეიძლება არ ინიშნება, არა უშავს. ამით ინიშნება. დახოვს ამ ადგილებშია.
კიდევ ბასა შეგვიძლია ჩაქრობის და კადრის შეცვლის გარდა კიდე მივახლოთ, აი ამ ხიდლაკით, როგორც წინაზე ახსნათ. მაგრამ ამ შემთხვევაში ამას მოვნიშნავთ პირდაპირ და ისე მივახლოთ. მაგრამ რადგან ძალიან პატარა კადრი იყო, არ გამოჩნდა შედარებით და შეგვიძლია უკანტა ობრუნდ Ctrl Z-ით. Так что диди кадры мы уничтожат. Так что карг эффект смесимся. Икве наирот. Файтис ან ჩხუბების კადრი ვიღარა. ამიტომ მე შეგვიძლია დავასრულოთ დაახლოებით ესე კადრს თუ ესე ჩამოვძებთ, ანუ სიმღერას ესე დავაპატარებთ და კადრსაც დაახლოებით ესე. Аба გადავხედოთ როგორ გამოვიდა. აქ მაგალითად ორი ფასია. რა თქმა უნდა, ყოველი ვიდეოს დამონტაჟების შემდეგ უნდა გადავხედოთ როგორი გამოვიდა ვიდეო, რამე რო არ გამოგვეპაროს. შემდეგ, ну, რა თქმა უნდა, ყოველთვის რაც შეიძლება ხშირად უნდა შეინახოთ ხოლმე კონტროლესით. Ну, ხა დაახლოებით პატარა მონახაზი ავაწყე ვიდეოსი. შემდეგ მოვნიშნოთ დაახლოებით აი ესე მაღლა წავლებით და გამოწევით. როგორც დააგვირდებით რო ყველაფერი კარად არის მონიშნული. აი ხა მაგალითად ეს რო არ მომენიშნა და ის რო დამიწყებოდა აქ რომ იყო. Тлиан 20 წუთიან ვიდეოს დაარენდერებდა ამათ შორის შავ ფერს და ეს ეხა მაგალითად ეს რომ მოუნიშნე ამას არ დაარენდერებს, მარტო ამ მონიშნულს დაარენდერებს, მაგრამ აი ყოველ შემთხვევაში წავშლი ამას. Так, რადგან ეს მოუნიშნე უკვე, ეხა შევალ შევინახავ ამას, შევალ ფაილ render as. აუ შევინტერნეტ 1080p-ს, custom template 60 fps-ი. Окей. და სახლს დავწერ ნებისმიერ რამს. Да, შემდეგ უკვე render. შეგხვდებით რენდერის შემდეგ და ნახოთ როგორი გამოვიდა ვიდეო. ახლა ვიდეო დაარენდერა. ვიდეო იქნება განმარტებაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. თუ მოგეწონათ ვიდეო ან ესე ვთქვათ დაგეხმარეთ რაღაცაში, მოიწონოთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენ გორდი და დააკომენტარეთ თუ რაიმე შეკითხვა გაქვთ. მადლობთ ყურადღებისთვის და მომავალში ვხედავთ რამდენი